Роспотребнадзорის ხელმძღვანელის გენადი ონიშენკოს განცხადებით რუსი ექსპერტები, რომლებიც საქართველოში ღვინის მწარმოებელი საწარმოების ინსპექტირებას აწარმოებენ, შესაძლოა მოსკოვში გაიწვიონ. ონიშენკო ამ ფორმით პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის გუშინდელ განცხადებას გამოეხმაურა. მთავარი სანიტარული ექიმის განმარტებით რუსი ექსპერტების საქართველოდან გამოწვევა იმ შემთხვევაში მოხდება, თუ პრეზიდენტ სააკაშვილის მხრიდან რუსი ექსპერტების მისამართით გამოთქმული შეურაცხყოფები არ შეწყდება და მათ მუშაობისთვის ნორმალური პირობები არ ექნებათ.